30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალი სახელმძღვანელობი და საზოგადოების ნაწილის პროტესტი პარლამენტის სახელზე. სპეციალური პეტიცია იგზავნება, რომლის ავტორებიც მიიჩნევენ, რომ ახალი სახელმძღვანელობით მოზარდთა სარწმუნოებრივ ეროვნული ცნობიერების გადაგვარება მოხდება. გადაცემის ამ ნაწილში 20-30 შეკითხვებს დემოგრაფიული ფონდის ხელმძღვანელი ზვია ტომარაძე და ფილოლოგის დოქტორი გია მურღულია უპასუხებენ. თავდაპირველად ზვია ტომარაძეს მიმართა შეკითხვა და ვრთავთ პირდაპირ ეთერში. ბატონო ზვიად, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ. რომ ბატონო ზვიად, დღეს გავრცელდა პეტიცია პარლამენტის სახელზე, სადაც პეტიციის ავტორები და ასევე ხელმომწერები მოითხოვენ, რომ საკანონმდებლო ორგანომ არ დაუშვას და ამავდროულად აკრძალოს ეს, როგორც პეტიციაში აღნიშნული, ეროვნული იდენტობის შეურაცხმყოფელი იდეოლოგიით გაჟღენთილი ახალი საგნების მედა საზოგადოება და ჩემი საქართველოს ახალი ვერსიის შემოტანა საშუალო საჯარო სკოლებში. პეტიციას ხელს აწერთ თქვენც. Რა პრობლემას ხედავდა, რა გახდა იმის საფუძველი, ბატონო ზვიად, რომ პარლამენტისთვის მიგემართათ? Მე მივესალმები ჩვენს მაყურებელს. თავი წყე ფიქიდან, რომ ეს საკითხი დაიწყო შარშან ზაფხულში. ჩვენ შევხვდით, როდესაც შევიტყვეთ, რომ განათლების სამინისტრო აპირებდა აი ამ საგნის შემოღებას, ჩვენ შევხვდით ქალბატონ თამარ სანიკიძეს, მინისტრს, სადაც ჩვენ გამზადებული წარუდგინეთ ჩვენი ხედვა. ეს იყო თავიდან, ეს სტანდარტი იყო 30-36 გვერდიანი, რომელიც ჩვენი დეტალური გარჩევის შედეგად გადაიქცა, გაორმაგდა და 60 გვერდამდე იყო. შემდეგ მოხდა გათვალისწინება, შემდეგ ამ პროცესებში ჩაერთო საპატრიარქო, შემდეგ მე გარკვეულ ჩემი საკანონმდებლო საქმიანობიდან გამომდინარე, რადგან საიმედო ხელში იყო საპატრიარქოს მხრიდან აი ეს საკითხში მისი ჩართულობა, მე პროცესებს მიღმა აღმოჩდი და შემიძლია გითხრათ, რომ საპატრიარქოსთან და ჩვენთან კონსულტაციებში, თავდაპირველად ჩვენთან კონსულტაციების შედეგადაც ეს სტანდარტი დაივარცხნა, გაკეთილშობილდა, ასე ვთქვათ, და ბევრი ჩვენი რეკომენდაცია გათვალისწინებულ იქნა. თუმცა მე ვერ გეტყვით აი წელს უკვე, აი იანვარ-თებერვლის მდგომარეობით, თუ რა ხდება ამ კუთხით. თქვენ აღნიშნეთ ახლა ეს პეტიცია, ჯერ კიდევ ოქტომბერ-ნოემბრის თვეში მოვაწერე მე ამ პეტიციას ხელი და დღეს გამოჩნდა ეს პრესაში. ბატონო ზვიად, საინტერესოა, რადგან პეტიციაზე საუბრობთ, როგორ მოხდა პეტიციაზე ხელის მოწერა? დღეს რამდენიმე ადამიანს ვესაუბრეთ, სურდა მათი სტუდიაში მოწვევა, სტუმრა, თუმცა გვითხრეს, რომ მათ ხელი არ მოუწერიათ პეტიციაზე, ან სხვა მსთხოვა და სწორედ ამიტომ მოაწერეს და ასე აღმოჩნდა მათი ხელმოწერა პეტიციაზე. თქვენ როგორ მოაწერეთ ხელი? მე არ ვიცი თქვენ რომელ პიროვნებებს გულისხმობთ. მე კონკრეტულად დამიკავშირდა ბატონი გურამ ფალავანდიშვილი და მე გადმომიგზავნა ეს პეტიციის ტექსტი და მე მივეცი თანხმობა, რომ ამაზე ხელს ვაწერდი და ვეთანხმებოდი ამ პრინციპებს. საინტერესოა, ასევე რა კონკრეტული ფაქტები გაქვთ, ანუ რის საფუძველზე ამბობთ, რომ ახალი საგნების თქვათ მოზარდები და მოსწავლეები უნდა დაავიცოთ? ანუ რაიმე ჩანაწერი არსებობს, რამაც თქვენი პროტესტი განაპირობა და გამოიწვია, თუ როგორ არის? კი ბატონო, ახლა დეტალურად ჩვენი მაყურებელი რომ საქმის კურსში იყოს, მე დავიწყებ თავიდან, სანამ გაკეთილშობილდებოდა ეს საგანი. გარკვეულ ციტატებს გავაცნობ ჩვენს მაყურებელს, რომელიც თანმა ხელთ მაქვს. ესე იგი, აქ საუბარი იყო იმ მოსწავლეებს უნდა ეთამაშათ, ეს საუბარია მესამე მეოთხე კლასელთათვის, ამ საგნის შემოღება, მოსწავლეებს უნდა ეთამაშათ გარკვეული როლები, ეს სექსუალური უმცირესობა იქნებოდა თუ რაღაც რელიგიური უმცირესობის როლები, რათა მათ გაჩენოდათ ემპათია. ანუ ჩვენს შვილებს უნდა მოერგოთ სექსუალური უმცირესობის როლები და ეთამაშათ. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი, უნდა საუბარი იყო კონფლიქტებზე ოჯახში და ეს უნდა ყოფილიყო გაკვეთილზე მსჯელობის საგანი. ეს ბავშვ ფსიქიკას დაუმახინჯებდა, ეს შემიყვანილი ორივე ფაქტი და აი ამ ორი ძირითადი მომენტის გამო ჩვენ უპირისპირდებოდით აი ამ საგანს. გარდა ამისა, იყო იქ ძალიან ბევრი ისეთი დეტალი, რომელიც არანაკლებად არ ჩამოუვარდებოდა ასევე მას და ასევე ზოგადად ეს საგანი, როგორც ასეთი, ამის საჭიროება არ არსებობდა, არ ჩატარებულა არანაირი კვლევა. თქვენი კომუნიკაციის, ასე რომ ვთქვათ, განათლების სამინისტროსთან კომუნიკაციის შედეგად ეს დეტალები შეიცვალა თუ აი ამჟამად როგორ არის? დიახ, აი მაგაზე ვისაუბრე მე წინა კითხვაზე, რომ როდესაც დამისვით, რომ ესე იგი, ეს საგანი გაკეთილშობილდა და ეს სტანდარტი არის გაკეთილშობილება. ანუ ამოღებულია ის როლური თამაშები, ამოღებულია ტერმინები სექსუალური ორიენტაცია და გენდერული იდენტობა,
და ასე შემდეგ. Ანუ ჩაემატა მშობლები, როდესაც იქ საუბარი იყო რისიმ წამსთან, რისიმ ჯერა ესე შეიცვალა, ანუ იქ საუბარი იყო რომ მე ჯერა სპაიდერმენის სანტა კლაუსის და როგორც თქვენაც ხადებთ დაივარცხნა, ასე შემთხვევაში ბუნებრივია ჩდება შეკითხვა, რა საჭირო იყო მაშინ პეტიცია და რატომ მიმართავთ პარლამენტს. ეხლა მე გეტყვით, მე გითხარით რომ ეს მოხდა სადღაც დეკემბერში, როდესაც წმინდა სინოდის სხდომა გაიმართა 23 დეკემბერს თუ არ ვცდები და წმინდა სინოდმა ესე იგი დააფიქსირა პოზიცია, წაგიკითხავთ ზუსტ ციტატას. ერთი წუთით ვერ ვიპოვე. Ну, წმინდა სინოდმა გადაწყვიტა, რომ ამ უნდა მოხდეს ჩართულობა საზოგადოების და აი ამ ფორმით მისი დანერგვა არ შეიძლება სკოლებში და ესე იგი ამის შემდეგ მოხდა ამ საგნის გაკეთილშობილება და ეს პეტიცია, როგორც მე გითხარით, რომელსაც მე ხელი მოვაწერე, ეს იყო სადღაც ნოემბრის თვეში. მაგრამ აქ საუბარი კიდევ რაზეა, გარდა იმისა რომ ეს შეიცავს საფრთხეებს ჩვენი მოზარდითაობის სულიერი აღზრდისა და უმახიჯებს მას ფსიქიკას, გარდა ამისა ეს საგანი ერთი წუთი არა, სხვა რამეს ვიძახი. გარდა ამისა ეს საგანი არანაირ აუცილებლობას არ მოითხოვს ამის დანერგვა, ეს უნდა მოხდეს იმ საგნების ხარჯზე, ესე იგი ქართულის, მათემატიკის, სადაც ჩვენ გვაქვს ისედაც სერიოზული პრობლემები განათლების კუთხით და არანაირი აუცილებლობა ამ საგნის დანერგვისა არ არის. ასევე იქ იყო სხვადასხვანაირი ისტორიიდან ამონარიდები. რატომ გააქტუალურდა ეს საკითხი მაინც და მაინც დღეს? სწორედ ეს არის ჩემი შეკითხვა იმ ფაქტების გათვალისწინებით, რაზეც თქვენ საუბრობთ, რომ კონდეთ კომუნიკაცია განათლების სამინისტროს წარმომადგენლებთან, კონდეთ შეხვედრები განათლების მინისტრთან, როგორც თქვენ პირადად ამბობთ, ეს საგანი გარკვეულწილად კეთილშობილდა, დაივარცხნა. აი ამ ეტაპების გათვალისწინებით, რატომ გააქტუალურდა საკითხი მაინც და მაინც დღეს? მე ამის შესახებ ვერაფერს მოგახსენებთ, თუმცა დავძენ იმას, რომ ზოგადად ამ საკითხის შემოტანა მიუხედავად იმისა, რომ დაივარცხნა და გაკეთილშობილდა, მაინც არ ვეთანხმები იმის გამო, რომ ამ საკითხის აუცილებლობა არ არის, არ ჩატარებული არანაირი კვლევა და ამ საგანმა უნდა შეცვალოს იმ საგნების ხარჯზე, უნდა მოხდეს, როგორებიც არის ქართული, მათემატიკა და სხვა საგნები, რომლის აუცილებლობა ას მე ვერ ხედავ სკოლებში ამ საგნის შემოტანის. საინტერესოა დღეს ბატონო ზვიად, რა არის თქვენი მოთხოვნა, ანუ განათლების სამინისტროსთან მოლაპარაკებებს და ასევე პროცესში მონაწილეობას ხომ არ ითხოვთ ძირითადად? გარდა იმისა, რომ ვთქვათ ამ საგნის შემოღება საჯარო სკოლებში შეტანა და სწავლების თვალსაზრისით მიუღებლად მიგაჩნიათ? იცით, მე როგორც აღვნიშნე, ამ საქმეში ჩართულია საპატრიარქო და ეს საკითხი არის საიმედო ხელში. პირადად თქვენი მოთხოვნა როგორია? ჩემი მოთხოვნა არის, რჩება ძალაში, რომ ეს საგანი არანაირ აუცილებლობას არ წარმოადგენს და ეს საგნები ჩვენ სკოლებში არ უნდა შევიდეს. არ უნდა ისწავლებოდეს. ძალიან დიდი მადლობა. 20-30 შეკითხვებს ზვიად ტომარაძე პასუხობდა.